Nu
სადაც გიტები ჩემი შვილების ჯანმრთელობა მითხოვი ამ ხატების წინაშე ჩემი ცოლებული ამ ხატებთან ჩემი ვედრებია ეს ჩემი ცოლებული და სულის ცხონება მითხოვია ჩემი ცოლებულის ჯვარცმასთან და მე დღეს შემეშინდა იგივე ჯვარცმას ვხვეოდი იგივე ჯვარცმასთან მისულიყავი და მისთვის პატივი გავეხადა და მასთან მისულიყავ და შენდობას ვთქო ღმერთო ამისთვის აპატიე ღმერთო ძალიან ბევრ ადამიანს ეს გააკეთე ამიტომ რომ შიში ჩვეულებრივი ადამიანური მომენტია ეს დასაძრახი არ არის რომ ვიღაცა შეეშინდა ვიღაცა უფრო მხრია ვიღაცა ნაკლებად ძლიერია ვიღაცა მეტად ძლიერია მაგრამ ფისება რა არის ადამიანის აი ფარისებო შეიძლება ქონდა წინააღმდეგობა მაგრამ ხო შეიძლება მათი თქვა რომ იცი რა მე დავინახე გამადამნო მას თვალი აოხრია და მაპატიე რომ ეს შემესე მანამდე შეიძლება გაგიკითხავთ მანამდე შეიძლება გაგიკითხავთ ეს ადამიანებიც ქრისტეს არ ენდობოდნენ ქრისტეს მაგრამ ხო ნახეს რამხელა სასწაულები მოახდინა ქრისტე იმ მათქალებში მაგრამ მათ ამის დანახვა არ უკეთ მათ ამის დაჯერება არ უკეთ მე არ მინახავ ჟურნალისტი რომელიც ესე ძალიან წინამდები იყო ჩვენ ეკლესიისა რომ მე შენობა ეთქვა ერთ გადაცემაში მაინც ეთქვა რომ იცი რა ვაპატიე ჩვენ არ ვჯერო და ამის და პირიქით ჩვენ ხალხში წავედი ახლა შეიძლება შენ სიკეთე გინდო და ერთვის როდესაც მოუწოდებდი ადამიანებს ადამიანებს ამის და შენ მართალი ხავე მაშინ რომ ძალიან ძნელი ყოველთვის დაჯერება მაშინ ურთულესი იყო ამას დიდი რწმენა ჭირდებოდა რომ შენ დაგეჯერები და ბოლომდე ღვთისა რომ მართლა სენ ეკლესიიდან არ გადაეცემოდა წმინდა ზიარებიდან და მითუმეტეს ხატებიდან წმინდა ხატებიდან და ძალიან რთული იყო ამის მაგრამ ხო და განახავს ერთმა ეს ყველაფერი რომ ჩვენ თაობას პანდემიის პერიოდში არ გვცხოვრია და არ ვიცი როგორ მოუწევული ხარ პანდემიის დროს ამიტომ ეს შიშიც გამართებული შიში იყო გამართებული შიში იყო და ჩვენ ესე არ გვცხოვრია მაგრამ არ ვიცი ესე ცხოვრება როგორ იყო ერთ-ერთი ადამიანი მეუბნებოდა რომ აი ძალიან საინტერესო არის რომ წმინდა მამების ქადაგებები ნახოთ პანდემიის დროს როგორ ქადაგებდნენ როგორ მოუწოდებდნენ ამ პანდემიის დროს რომ აი აბა როგორ უნდა იყოს ადამიანი ჩვენ ეს გამოცდილება არ გქონია ამიტომ ძალიან ესეთია რომ შეეშინდა ადამიანს ესე სწორი ფორმა ესეც გამართლებული მაგრამ შენდობა ადამიანმა უნდა იყოს ქრისტიანში უნდა იყოს უნდა ქონდეს სწორი დამოკიდებულება ღმერთთან მე ყველას ვთხოვოთ იცოდეთ რომ ღმერთში ეჭვი არ შედებათ ეს არის ღმერთის სხეული და ეს ტაძარი აი აგურები ბეტონი ჯერ კიდევ გაუგრებული ჯერ კიდევ მოხატავენ ტაძარი იცოდეთ რომ ეს ღმერთის სხეულია თუ გჯერა რომ ეს ღმერთის სხეულია მაშინ სხვა მადლი და წალობა ეკება ყოველთვის აქ შემოსულ ადამიანს სხვა ძალა იწევს თუ თქვენთვის ეს ხატები არ იქნება შუშა და არ იქნება ფიცარზე დახატული საღებავი და თუ შენ ეს ხატი ხება ღვთისმშობელი წმინდა ნიკოლოზი წმინდა გიორგი იცოდე რომ წმინდა გიორგი შენ ყოველთვის დაგიცავს და დაგიპარავს წმინდა ნიკოლოზი შენ დაგიცავს და დაგიპარავს დედა ღვთისმშობელი შენ დაგიცავს და დაგიპარავს და მისგან შენზე სნეულება არასოდეს არ გადმო პირიქით არასოდეს სნეულება გადმო შენზე პირიქით მისგან შენზე ეკლება კურნება და გადარჩენ და ცხონება ამიტომ მოწმული ადამიანს ესეთი წმენა უნდა გქონდეს ის უნდა ენდობოდეს ღმერთს წელი ასები ფიქრით გონებით იგი ცხოვრების წესი თუ გინდათ რომ ღმერთთან მერე უამრავი სიკეთე მოიხოს თქვენზე სხვანაირად ღვთის სიკეთე არ იქნება აი დღევანდელი სახარება უცად ამაზე წამს გჯერა თუ გჯერა შენ ბრმას თვალს აგიხე არა მარტო გარეგნულ თვალს აგიხე და გარეგნულ კი არ დაინახა მარტო შინაგანი სულიერ თვალსაც გაგიხე მე შენ სულიერ თვალს აგიხედება და შენ სულიერი ხელო გაგიხდება შენ სულიერი სამყაროს ნახვა შეძლებ შენ სულიერი სამყარო გაიხსნება შენ მარტო სმენას გარეგნულ სმენას კი არ აღიდე რომ გარეგნულ ციხეები გაიგო ადამიანები რაზე საუბრობენ ან ქარისმა გაიგო მარტო ამას კი არ გაიგო შენ მე თუ ქრისტე შენ სმენას შევეხები და მე თუ შენ ამ სმენას აღიდგე მარტო გარეგნულ სმენას კი არ აღიდე მე შენ აღიდგე სულიერ სმენას შენ გაიგე ღვთის ხმას შენ გაიგე სულიერ ხმას ვინც ქრისტე შეეხება მას სულიერება გაიხსნება მას სულიერი ხედვა გაიხსნება მას სულიერი სმენა ეკება და სულიერად მოისმენს ღვთის სიტყვას და ღვთის სიტყვას გაიგებს ადამიანი მაგრამ ღვთის სიტყვა რო გაიგონო და ღვთის სიტყვა რო წამოვიდე შენი ბაკიდან შენი გული სხვანაირი უნდა იყოს შენ გულის ყური და უნდა მოუსმინო ქართულ საოცარის მოგავს გულის ყურით მომისმინეო ეხვეწები მარტო ყურით კი არ მომისმინეო გულის ყურით მომისმინეო იმიტომ რომ ბოლომდე გაიგო ჩემი რის ხმასაც ვაპირებდი ის რასაც ყურით გაიგებ გულში ჩაუშვიო და გულში ჩაშეული სიტყვა მე განხორციელებადია ის მე ფესს გამოიდგას გულში თუ ჩაუდა შენი სიტყვა ის ფესს გამოიდგას მე და ის სხვანაირად მე იმოქმედებს მე შენში
ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია სწორი ხედვა, სწორი სმენა, სწორი გაგება ღვთისმსახურებისა და ღვთა შეგრძნებული და ღვთა გამოცხო და ღვთის კუთხეობა, წყალობა, მადლი და სიმეთი არ უნდა. დღეს ჩვენი მეგობრის, ჩვენი უახლოესი მეგობრის გარდაცვალების დღეა. დღეს საოცარი ადამიანის ვახტანგ ბარტომელიძის გარდაცვალების დღეა. ეს იყო ადამიანი, რომელიც არ ვიცი, აი სამაყო ქართველი, ქართველი, რომელიც თელი არსებით ზრუნავდა საქართველოზე. ქართველი, რომელიც თელი, აი სისხლით, ხორცით, ყველაფერით გამსჭვალული იყო თავისი ქვეყნის სიყვარულით, თავისი დედმამიშვილების სიყვარულით, თავისი მეგობრების სიყვარულით, ადამიანების სიყვარულით, ადამიანი, რომელიც აი თელი არსებით ფიქრობდა იმაზე, რომ საქართველოზე ჩვენი ქვეყნისთვისაც დააკეთებინა. 90-იან წლებში ამ გაჭირებაში წავიდა გერმანიაში და იქ მან რაღაცა ჩამოყალიბდა, რაღაცა ხაბით ადამიანებს წარმოქმნილი ხაბით ადამიანებს დეპრესია ჰქონდა, მძიმე მდგომარეობაში იყვნენ. ხაბით ადამიანები დეპრესიიდან გამოხატავდათ, ხაბით და ქართული საგალობლებით. ამ საგალობლებს ჩაურთავდა, ახათინებდა და ეს ბავშვები, ეს ადამიანები, მშობლები და ისინი დეპრესიიდან გამოხატავდა ამ საოცარ ადამიანს. საოცარი ხელოვანი არის, აი სამწუხაროდ ჯერ ჩვენი ქვეყანა ამას არ იცოს ესეთ ხელოვანს. საოცარი მე მსგავს ხაბრობა არ მინახავს არსად. მან თვითონ მოიგონა ხაბრობა. თვითონ ეს მარბაზე ხატავდა საოცა და ორმა გემთვიდე ფორმატში დაიწყო ხატვა, სანამ ეს 3D რაღაცები შეიძლებოდა, მანამდე ეს ვახტანგ ბარტომელიძე უკვე 3D ფორმატში ხატავდა. ანუ მე შეხედავ წინ და სხვა ნახატს ხედავ, გვერდიდან სხვა სიგნალს და სხვა რამს ხედავ. ესეთი საოცარი ფერთა, ესეთი კოლაჟი შექმნა საოცარს, ფერები ისე შეახამა ერთმანეთს, რომ აი ეს ფერები გააცოცხლა და ფერებს ფუტკოში ეძინა. ესეთ საოცარი ადამიანი იყო და მისი სული საოცარი დღეს ჩვენი ტაძარი იმუსება. ჩვენი ძმა არის დათო ბარტომელიძე, მისი ძმა აკესრება ხა წირვა საოცარი ადამიანის გულიანი და რაღაც ერთხელ ერთი საოცარი ფაქტი გაიხსენა დათო. ეს და ჩხუბობდნენ ერთმანეთში და დათო და ვახტანგი შეხვდება ეს ვახტანგი. როგორ შეიძლება ოდისიკო ვახტანგ გორგასალიო, ესე დავით აღმაშენებელიო, ვახტანგ გორგასალს ეჩუბებოდეს. ისინი ხო ესე არიან და რაღაც საოცარი, ანუ მათ ისე ყოთავს, რომ ის მეფეების ვახტანგ გორგასალი, დავით აღმაშენებელიო მათ ცხოვრებაში იყო. მათ უნდა თავი ცხოვრებაშივე ის სახელები, რასაც ეს ძმები აწარებდნენ, თავიანთ ცხოვრებაში განეხორციელებდნენ. სახელ დიდი მნიშვნელობა აქვს, რას სახელს ატარებდა, შენ ამ სახელთან მე რა დამოკიდებულება გაქვს და როგორ ცხოვრობ შენ ამ სახელით, რომ შენ გინდა, რომ შენი სახელიც ესევე მტკიცე იყოს და ეს შენი სახელი არ შეგუწო, შენი გვარი არ შეგუწო, რომ რაღაცა მტკიცე და ესეთი ძლიერი იყო შენი სახელი და შენი გვარი და დღეს აი მის სახელზე ეს ვახოს სული საოცარი დღეს ეს ტაძარი იმუსება ღვთისმადი და ღმერთმა დაალოცოს ვახტანგის სული, ღმერთი შეეწიოს მას საოცარ ადამიანს. საოცარი ოჯახი ჰყავს, გერმანელი მეუღლე ჰყავს, თანაც საოცარი სახით ქრისტიანი ქვია და რომ უნდა მომოინათნა და თან ესე არ მოინათნა, შეგნებიდა რომ გავს გამდარმა მართმადებელი და ჯერ ძალებები წაიკითხა, ისწავლა, გაარმია ყველაფერი და მერე გადაწყვიტა რომ შეგნებით მონათულიყო და როცა მოვიდა სახელი უთ რაღაცა დაგაკვამეთ, ესეც სახელი ქრისტიანი ხარკი უკვე და მეტილას სახელი დაგაკვამეთ და სახელით მოვიდაცა და ეს გერმანელი გოგო საოცარი, აი ქართველზე უფრო ქართველია, ქართული ენა ისწავლა, შვილებს ის საოცარ ქართულად და მისთვის ეს რაღაც ესეთი რამე არის, რომ აი თავის მეუღლეს მიუძღა საკუთარი თავი. ამიტომ აი ოჯახს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, ოჯახს უდიდეს მნიშვნელობა აქვს. ესეც ის აი სამწუხაროდ როგორი მომენტებია, არ ესმით ცოლებს ქმრებს, ქმრებს არ ესმის ცოლებს, ერთმანეთზე აზრულავენ, წარმოიდგინე ცოლები აზრულავენ ქმრებზე და ქმრები აზრულავენ ცოლებს. სამწუხარო რეალობა ეს. არა რა არის ნამდვილი ცოლობა, რომ შენ თელი არსებით უნდა იხარჯებოდე შენი ცოლისთვის, შენ მისთვის უნდა ცხოვრობდე და ქმარი თელი არსებით უნდა ცხოვრობდე შენი მეუღლისთვის, რომ შენი მეუღლე ხელის გულზე უნდა ატარო, შენი დედოფალი უნდა იყოს შენი ცოლი, რომელსაც შენ ხელის გულზე დარებას დაუწევ. როგორ შეიძლება ქმარი ცოლს შეურაცხყოფას აღელებდეს, უხეშად ელაპარაკებოდეს, ბილს სიტყვაოდეს და ბილს სიტყვას ეულებოდეს, საკუთარ მეუღლეს, მისი შვილების დედას და ოჯახში ამას ანახებდა მშობლების შვილებს. ეს გამორიცხული რამეა, ისე როგორი პატივისცემა უნდა იყოს ოსა და ქმარში, როგორი სიყვარულა იყოს. აი ეს ოჯახი, ეს ოჯახი არის ესეთი ოჯახი, რომლებიც აი დედმამიშვილები, რამდენი დედმამიშვილი გინახავთ თქვენ, რომ ერთი პატარა ბინისგან ერთმანეთს საიდუმლოდ სამუდამოდ გადაკიდებულები არიან, ხმას არცემენ, ერთი ბინისგანო დედმამიშვილები, ალალი დედმამიშვილები ერთმანეთს არ ელაპარაკებიან. ბაბუამ დაუტოვა ბინა და აი ბაბუს ბინისგანო ერთმანეთს ხოცავენ.
და ხმას არცერე. აი დედმამიშვილობა ესეთი იყო, რომ ერთმანეთს უყვდებიან დედმამიშვილები, ერთმანეთის სულით რო ცხოვრობენ, ერთმანეთი თუ ახარებ დედმამიშვილობა, იმას მოდეს მე მენაკლები შემდეს. მე არაფერი არ ვიცი, ჩემი დედმამიშვილი იყო ზოგადად ბედნიერი. ჩემმა დედმამიშვილმა და მისმა შვილებმა გაიხარო და მისი შვილები იყვნენ ბედნიერები და მე დავჩები მშიერი. ეს არის სწორი ქრისტიანობა, ეს არის ნამდვილი ქრისტიანობა. ეს არის ნამდვილი სიყვარული. შობლები შვილებს ესე უნდა ზდინნენ. ისე უნდა გაზარდონ შვილები, რომ ერთმანეთში მე ეს დაპირისპირება არ მოხდეს. რომ მე ძლები ერთმანეთს არ დაუპირისპირდნენ ამ ბინის გამო, ყველაფრის გამო. სამწუხარო ჩვენ ამ რეალობაში გვიწევს საცხოვრებლად, რატომ? იმიტომ რომ ადამიანებმა სწორი სიყვარული არ იციან. იმიტომ რომ ადამიანები არიან ეგოისტები და ეგოისტი ადამიანი ვერასოდეს ცხოვრებაში წარმატებას ვერ მიაღწევს. ეგოისტი ადამიანი უკვე თავშივე განწირული ადამიანი, რომელიც საკუთარი თავისკენ იზიდავს ყველაფერს და ოღონ თვითონ კარგად იყოს და სხვა არავინ და არაფერი არ აინტერესებს, ის ადამიანი ცხოვრებაში ვერასოდეს წარმატება და ვერაფერს ვერ მიაღწევს. ღმერთმა დააგლოცოთ ყველა, ღმერთმა დააგახაროთ. ღვთის კურთხევა წალობა, მადლი, სიკეთე, არც ერთგანაც ღმერთმა არ მოგაყო და ღმერთმა გაგახარა. ღმერთი შეგეძიო და ღვთის კურთხევა, წალობა, მადლი, ჩვენს არ მოგლებოდეს. დღეს ერთი სამთხოვარი მოგვს ჩვენ და ყველას დღეს პატრიარქის ნათლობები ტარდება დიდ სამებაში 20:00-ზე და დახმარება გაგჭირდება ხოლმე ახალგაზრდა ბიჭები, გოგოები, ვინც ახლა ძალიან მწუხრთ რომ აი ვისაც საშუალება გექნება, რომ სამებაში გამოხვიდეთ და ჩვენ შევიკრიბებით ეზოში მეც გვიქნებით და ვისაც საშუალება გქონდა ამ ნათლობის იმაში რომ მოგვეხმაროთ. ძალიან მნიშვნელოვანია რომ ყველაფერი კარგად გავაკეთოთ, იმიტომ რომ პანდემიის შემდეგ ტარდება ეს ნათლობა და ძალიან მნიშვნელოვანია რომ ყველა წესები დავუცხოთ ხოლმე და თქვენი დახმარება დაგჭირდება ამაში და თუ ვინმე საშუალება გიქნება დღევანდელ დღეს 4:00-ზე სამების სეზონში შევიკრიბოთ 4:00-ზე პროსტორად 4:00-ზე უკვე სამების სეზონში იყოთ რომ რაღაცა ერთად ყველაფერზე დავახმაროთ ყველაფერი. ერთმა გაგახარა, ერთმა დაგმოცა და ის კურთხევა წალობა მადლი და სიკეთე არ მოგლებოდეთ ამიტომ.